ჩვენთან სტუდიაში იმყოფება დიდუბისა და ჩუღურეთის რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატი პატრიოტთა ალიანსიდან არჩილ ბენიძე. მოგესალმებით ბატონო არჩილ, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, გილოცავთ ჩვენს ცხოვრებას, თქვენ და თქვენს ტელემაყურებელს და რადიო მსმენელს. ასევე გილოცავთ და ვულოცავთ ჩვენს ერთგულ მაყურებელს და ბატონო არჩილ, პირველ რიგში დავიწყოთ საუბარი, როგორ მიმდინარეობს წინა საარჩევნო პროცესი. მე მინდა გითხრათ და მოხარული ვარ იმით, რომ აუნჩელს ძირითადად უკვე გადაწყვეტილი აქვს ვის მიცემს ხმა. დაიღალა ოცნების და ნაციონალური მოძრაობის კოჰაბიტაციით და შერწმული პიარ კამპანიით, რითაც არიან დღესდღეობით დაკავებულები. მათ უნდათ მოთხოვნა არის მოსახლეობის რეალური შეცვლა ხელისუფლების, რეალური ხელისუფლების დანახვა, რომელიც იქნება მოზრუნე აიმ ადამიანებზე, იმ ეკონომიკაზე, იმ საგარეო პოლიტიკაზე, იმ სწორ არჩევანს გააკეთებს 31 ოქტომბერს აუნჩეველი, რასაც ქვია პატრიოტთა ალიანსი, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ტერიტორიები დასაბრუნებელი, ჩვენ გვაქვს ეკონომიკა გამოსასწორებელი, ჩვენ უამრავი პრობლემა გვაქვს საქართველოში და აი ეს მოლოდინია დღესდღეობით საქართველოში, რომ გულმოდგინეთ, ელოდებიან, როდის იქნება 31 ოქტომბერი, რომ შემოხაზონ პატრიოტთა ალიანსი ნომერი 8. კეთილი, და იმ გამოწვევებზე, რომელზეც თქვენ ახლა ისაუბრეთ და რომელიც ჩამოთვალეთ, პატრიოტთა ალიანს აქვს საკუთარი გეგმა ამ პრობლემების მოსაგვარებლად და რომ მიუყვეთ და დავიწყოთ მაგალითად ეკონომიკური თვალსაზრისით, როგორ აპირებს თქვენი გუნდი პრობლემების მოგვარებას. ჯერ ჩვენ პროგრამაში გაწერილია, რომ უნდა მოხდეს ოჯახური ბიზნესების შექმნა, ეს არის მცირე და საშუალო ბიზნესის წახალისება სახელმწიფოს მხრიდან და არა ისე როგორც დღეს ხდება, რომ ბანკებზია გადაცემული ეს ყველა პროექტი და ყველა პროგრამა და ბანკები წვითავენ თუ ვინ უნდა დააფინანსო და ვინ არა. ეს იქნება პირდაპირ სახელმწიფოს მიერ შექმნილი სააგენტო, რომელიც უშუალოდ შეარჩევს ოჯახებს. რა თქმა უნდა, რაღაც კრიტერიუმები იქნება გაწერილი, ეს ამ სააგენტოს პრეროგატივა იქნება, პირდაპირი დახმარება და გადაცემა ამ ორგანიზაციების, ამ საწარმოების მცირე და საშუალო ბიზნესის გასავითარებლად ეკონომიკისთვის არის როგორც ხერხემალი. ჩვენ გვაქვს მსხვილი ბიზნესმენები, ან ბანკირები ყავს დღესდღეობით, მონოპოლისტები ყავს, იგივე იმპორტზე რაც შემოდის, მონოპოლია აქ დამყარებული და ჩვეულებრივ ადამიანს არ შეუძლია რომ ის შემოიტანონ, იმიტომ რომ იმდენ ბიუროკრატიას ხვდებიან, რომ ეს პრაქტიკულად შეუძლებელია. აი ამ ბიზნესების, საოჯახო ბიზნესების ლურსმანი შემოდის, შესაფუთი მასალა შემოდის, პოლიეთილენის ცელოფანი შემოდის, ბოთლი შემოდის, ყველაფერი შემოგვა აბსოლუტურად და ეს არის ისეთი პატარა ამის რესურსი აქვს საქართველოს, რომ აწარმოოს ეს ყველაფერი. ეს არის აი თან როგორი საშუალებაა, იცით, არა მარტო აი ეს ოჯახური ბიზნესი იქნება, სადაც 4-5 კაცი საკმარისია, რომ აი მცირე დანადგარზე იმუშაოს იმან და გამოუშვას მეორე დანადგარზე, მეორე ოჯახი იქნება თქვათ და ასე გაძლიერდება. მათ შემოსავალი დაახლოებით 4-დან 8000 ლარამდე იქნება ყოველთვიურად. ერთი ისეთი დანადგარით, რომელიც სახელმწიფო რა თქმა უნდა მონაწილეობდეს აი ბიზნესის მართვაში, მას უნდა ყავდეს კარგი იურისტი, კარგი მენეჯერი. აქ არტო ეს ოჯახის შემოსავალი არ არის, ხო, ჩვენ ვასაკვენთ ასევე მენეჯერს, იურისტს და აი საქმის წარმოებელ ბუღალტერია, რომელმაც უნდა აწარმოოს, რომ დაეხმაროს ბაზრის კვლევაში, აი პროდუქციის გატანაში, რეალიზაციაში და 1-2 წელიწადზე, 3 წელიწადზე აი ადამიანს, ხო, დავეხმაროთ ჩვენ, მას ექნება სტაბილური შემოსავალი უკვე, თან დასაქმდება სხვა ადამიანიც, ანუ ნელ-ნელა ეტაპობრივად მოხდება მათი დასაქმება და ასევე რა თქმა უნდა მივიღებთ გაძლიერებულ ოჯახებს. ოჯახი თუ არ გაძლიერდა, საშუალო ფენა თუ არ შეიქმნა, აი რა ძალიან მნიშვნელოვანია, საშუალო ფენაზე საუბრობთ, საქართველოში რეალურად არ არსებობს საშუალო ფენა და არა, იმიტომ რომ არის დღესდღეობით პროგრამები აწარმოეს საქართველოში დანერგე მომავალი, იგინიებ და დანერგე მომავალი, როდესაც ვამბობთ ჩვენ გლეხებს ვეუბნებით, რომ მოიყვანეთ პომიდორი, კარტოფილი, ხო, შემოდის იგივე თურქეთიდან, სხვა ქვეყნებიდან შემოდის იმპორტირებული ეს პროდუქცია, რომელიც ხარისხიც დაბალია, საბაჟო გადასახდელები არ აქვს, ანუ მათი პროდუქტი უფრო იაფიჭდება. უხარის, ხო, შეუმოწმებელი 1000 გვარი გენმოდიფიცირებული საშუალებებით მოყვანილი ეს პროდუქტი შემოაქ, რა თქმა უნდა, საბაჟო გადასახდელი უნდა დაწესდეს, რომ განვითარდეს ეკოლოგიურად სუფთა ჩვენი სასოფლო სამეურნეო პროდუქციას უნდა ქონდეს წარმოების საშუალება. აი თუ მიმართულებით რატომ არ არის ქმედით ნაბიჯები გადადგმული, იმიტომ რომ რეალურად სოფლის პროდუქტების წარმოება საქართველოსთვის პრობლემას არ უნდა წარმოადგენდეს და რატომ უნდა იყოს იმპორტზე დამოკიდებული ამ შემთხვევაში საქართველო. ეს არ არის ნება ხელისუფლების,
ეს არის ეკონომიკური გუნდის შეცდომა, თუ თქვენ როგორ ფიქრობთ, სად არის მთავარი პრობლემა ამ შემთხვევაში? აი, სტრატეგიული შეთანხმებები ამ ფასებთან დაკავშირებით, თუნდაც პროდუქციის შემოტა, ციტრუსი რო ავიღოთ, ხო, დაახლოებით 300,000 ტონა იწარმოებოდა საბჭოთა კავშირის დროს საქართველოში, დღეს 50,000 ტონა. ესეთი უამრავი რამ შეგვიძლია ჩვენი პროდუქციები ჩამოთვალოთ, რომელიც საქართველოში წარმოებდა და გადიოდა ექსპორტზე. დღეს რატომღაც ხო ჩვენ გვაქვს ემბარგოები დაწესებული, რაღაცა ბიუროკრატია, პოლიტიკურად არასწორია, რომ თუნდაც გორიდან, ქართლიდან ჩვენ ვაშლი გავიტანოთ რუსეთში, ხო, თურმე ეს არ შეიძლება და ეს პოლიტიკურად ის იქნება, რა ქვია, აგენტად შეიძლება ის ვაშლის მებაღე დაასახელონ, რომ რუსეთში გაიტანოთ. თუმცა პოლონეთიდან 200 მილიონი ევროს ვაშლი შედის პოლონეთში დღესდღეობით. ჩვენ არ შეგვიძლია ეს გავაკეთოთ, მაგრამ აქ უნდა რა თქმა უნდა პოლიტიკური ნებაა საჭირო, რომ წახალისდეს მართლა სოფლის მეურნეობა, ჩვენ გვაქვს ისეთი პროდუქტები შეგვიძლია ვაწარმოოთ საქართველოში, რომელიც იქნება თვითკმარი და ექსპორტზეც გავა ეს პროდუქცია. ხოლო აი ეს შემომტანები ვინც არიან, აი ეს მაფიოზური კლანები არიან, გარიგებულები არიან, წინა ხელისუფლების თუ დღევანდელი ხელისუფლების მაღალჩინოსნებთან და მათ რა თქმა უნდა არ აწყობთ და არ არის, არ არის სოფლის მეურნეობა მათთვის მომგებიანი. არ არის უბრალოდ მომგებიანი, იმიტომ რომ ძლიერი გლეხი ნიშნავს საშუალო ფენას, ხოლო საშუალო ფენა მერე ირჩევს იმ ხელისუფლებას, რომელიც მას აწყობს. ხოლო ამათ აწყობთ დღესდღეობით მშიერი გლეხი, რათა მართო ნადვილად რაღაც არჩევნების წინ 1-2 კაპიკი რაღაცა გადაუგდონ, ასე ვთქვათ, გადაგდებულია ნამდვილად ეს თანხები, რითაც დღეს ეხმარებიან ვითომ გლეხობას და ამით მოისყიდონ ამომრჩეველი და თავიანთ ბიზნესს მიაღწიონ. თუმცა ამომრჩეველი მაინც გაბრაზებას გამოხატავს და არ იქნება მორჩილი იმისთვის, რომ ასე დღეს გაზრდილია ნამდვილად გაფიშნობიერებულია ამომრჩეველი და მე იმედი მაქვს რა განწყობებსაც მე დღეს ქუჩაში უყურებ, დღესაც აგერო 5 საათზე შეხვედრა მაქვს მოსახლეობასთან ჩუღურეთის რაიონში და აი ეს განწყობები მე იმედს ვაძლევს, რომ ეს ამორჩეველი აღარ მოთხუდება, აღარ გაიყიდება და რეალურ პატრიოტებს მიცემს ხმას, რათა მოხდეს მათი ცხოვრების გაუმჯობესება მეორე დღიდანვე. შეიძლება ამის გაკეთება ნამდვილად მეორე დღიდანვე ისეთი სწრაფი პროექტების განხორციელება, როგორც ჩვენ პროგრამაშია დაწერილი. ეს არ არის ერთჯერად დახმარებაზე ორიენტირებული თქვენი პროგრამა? ეს არის დაახლოებით 20-დან 30,000 ოჯახზე ყოველწლიურად. ეს არის მუნიციპალური ბინადმშენებლობაზე ჩვენ საუბარი, რომელიც ბიუჯეტის მხოლოდ 4% უნდა იყოს. მაგ საკმარისია, რომ ამდენი ბინის გარეშე დარჩენილი, აი მევახშეების გამო უბინაო დარჩენილი ჩვენი თანამოქალაქეები, რომლებიც უსახლკაროდ არიან, რომელსაც უამრავს გამოსახლება ემუქრება, უამრავი ჩვენი მოქალაქეები არიან, ახალგაზრდები ოჯახს ვეღარ ქმნიან, იმიტომ რომ მათ თავშესაფარი ბინა არ აქვს, უბრალოდ საჭიროება იცხოვრონვათ, რომ არ კონდეთ ქირა გადასახდელი, ხო? აქედან გამომდინარე ჩვენ პროექტებში არის დეტალურად ბიუჯეტიდან გაწერილი თუ საიდან რა მოგვაქვს და როგორ ვიწყებთ მეორე დღიდანვე მუშაობას. კეთილი და დღევანდელი შეხვედრა ახსენეთ თქვენ მოსახლეობასთან ლონდონის ბაღში და 5-ის ნახევარზე. ხომ 5-ის ნახევარზე და დღევანდელი შეხვედრა გამორჩეული იქნება იმ შეხვედრის, რომლებსაც ყოველდღიურ რეჟიმში მართავთ, თუ ისევ მსგავსი ფორმატი შეხვედრა მოსახლეობასთან და რა იქნება ის ძირითადი სასაუბრო თემა, რასაც თქვენ ადგილობრივებთან საუბრისას, რაზე საუბრობთ ხოლმე და რა არის ის პრობლემები, რაზეც ისინი თქვენ გესაუბრებიან და გამარჯვების შემთხვევაში გთხოვენ, რომ თქვენ მოგვაროთ მათ ეს პრობლემა და იყოთ მათი წარმომადგენელი საკანონმდებლო ორგანოში. პრობლემები იდენტურია მთელ თბილისში და მთელ საქართველოში. ეს არის უმუშევრობა, ჯანდაცვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა, უამრავი პრობლემა არის. დღეს არც ერთი პრობლემა არ არის გადაჭრილი, რომ თქვა, რომ აი მოსახლეობას ეს პრობლემა აღარ აწუხებს და ეს აღმოფრულია და დღესდღეობით გვაქვს სხვა ჩუღურეთი გამოგესენებათ, რომ არის ავარიული მთლიანად, მას ესაჭიროება კაპიტალური შეკეთება, რესტავრაცია, ამისთვის ვერც სახელმწიფოდან გამოინახა ეს სახსრები და ვერც ინვესტორი ვერ მოიძიეს, იგივე პრობლემებია დიღომში თქვათ, მაგრამ მე ნამდვილად არ ვკირდები მოსახლეობას, რომ ხვალიდანვე დავიწყებთ ამის რეკონსტრუქციას, იმიტომ რომ ეს უნდა იყოს უკვე მუნიციპალური განვითარების გეგმაში უნდა იყოს ქალაქის მერიაში და დღეს უამრავი პოპულისტი პოლიტიკოსი გამოდის და ზოგი სახურავის გადახურვას პირდება და ზოგი კანალიზაციის გაყვანას და არეულია, ზოგი პენსიას უმატებს 500 ლარამდე, ზოგი 2000 ლარია ხელფას და ეს არის ბრახაბრუხი ისევ ნიჰილიზმისკენ, აი მოსახლეობა და მოვალეობებს. არა მარტო უფლებებს, ტყვილი დაპირებებია ეს ყველაფერი, რასაც ისინი ამბობენ, იმიტომ რომ იმაფი სულ ერთია
დაპირდებიან მერე გადააგდებენ და ეს ნიჰილიზმი მათ აწყობთ რომ ამორჩეული აღარ მოვიდეს იმიტომ რომ ის ამორჩეული ამბობს რომ სულ ერთია მაინც არაფერი არ შეიცვლება ჩემთვის მაგრამ დღეს დღეისობით განწყობა ისეთია რომ ხალხი არის დარაზმული არჩევნებს ელოდება იმ 31 ოქტომბერს ელოდება რომ მიიღოს რადიკალური გადამწყვეტი ზომები იმისთვის რომ შეიცვალოს დღევანდელი ხელისუფლება არ დაუშვას ნაციონალური მოძრაობა და მითი ანასხლეტები ხელისუფლებაში ხოლო მიცენ პატრიოტებს ნამდვილად რომლებიც ტერიტორიებსაც დაბრუნებს არ შესწევს ძალა ამ პარტიას რომ წავიდეს პირდაპირ დიალოგზე ჩვენ აფხაზ ოს ძმებთან რუსეთთან დავშდეთ პირდაპირ სალაპარაკოთ აბა ისე რომ რა გამოვა ყველა მოსახლე აბსოლუტურად მაგას ველუნება რომ უნდა დაალაგდეს რუსეთთან ურთიერთობა აბსოლუტურად ქუჩა-ქუჩა დავდივართ ბაღი იქნება, სკვერი იქნება, სადარბაზო იქნება თუ ბაზრობა იქნება, არ დაგიტოვებია ერთი ადგილიც კი და ყველა იმას გეუბნება. დიალოგის მნიშვნელობაზე საუბრობთ. უნდა იყოს რუსეთთან პირდაპირი დიალოგი, რა თქმა უნდა, ხალხში არის ეს მოთხოვნა და აი ეს გამოკითხები და ეს პოპულისტი პარტიები და პოლიტიკოსები რომ საუბრობენ რუსეთთან დიალოგი არ შეიძლება და მარტონი არ უნდა დავრჩეთ, გავიდნენ ხალხში და იკითხონ რა არის ხალხის მოთხოვნა და პარლამენტი და დეპუტატი ზუსტად უნდა იყოს ხალხის ხმა. და არა თავიანთი ვიწრო პარტიული ინტერესების გამტარებელი. დღევანდელი შეხვედრა რა თქმა უნდა იქნება იმასთან დაკავშირებული რომ მაქსიმალური მობილიზაცია მოხდეს ჩვენი აორჩეველის ყველა აორჩეველი ყველანინა მივიდეთ არჩევნებზე. მე მათ მოუწოდებ აი რამდენად მნიშვნელოვანია საზოგადოების აქტივობა არჩევნებში მონაწილეობისთვის აი კიდევ ერთხელ რომ ვისაუბროთ დღეს ხელისუფლება არის ხალხის ხელში. დღეს ვერც ერთი მოძალადე ხელისუფალი ვერ წასულა ხალხის ნების წინაშე. შეიძლება დღეს წავიდნენ, ხვალ წავიდნენ, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც ხალხი იმარჯვებს. მათ აქვს შანსი 2020 წლის 31 დეკემბერს შეცვალონ ქვეყნის და თავიანთი ცხოვრების სტილიც და ეკონომიკური მდგომარეობაც, ჯანდაცვაც, შერიგებაც. მათ ხელშია დღესდღეობის ხელისუფლება და ვის გადასცემენ ამ ძალაუფლებას, ხო? ამორჩეულზია რა თქმა უნდა, დამოკიდებული და დღევანდელი შეხვედრაც რა თქმა უნდა ამას ეცნობა ჩვენი ლონდონის ბაღში, რომ მაქსიმალური მობილიზება ყველას, ყველანი უნდა მივიდეთ არჩევნებზე და დავაფიქსიროთ ჩვენი პოზიცია არა უცნებას, ოპაკიზე დინარაძის და აი გარიგებაში რო იმყოფებიან პოკერიასთან და სააკაშვილთან არ მივცეთ მათ საშუალება რომ კიდევ ჩაი არ მოხდეს ხელ არის საშუალება დღეს რომ მოხდეს ხელისუფლების შანაცვლება აი ამ ლიბერალი ჯგუფის მხრიდან და აქედან გამომდინარე მაქსიმალური მობილიზაცია მართებს ჩვენს ჩვენ აუჩეველსაც იმისთვის რომ არ დაიღუპოს ქვეყანა არ გადაიჭიროს უსკუროში საქართველო იმიტომ რომ ჩვენ უკვე გამოცადეთ მათი მართველობის 9 წლიანი 8 წლიანი პერიოდი და 17 წელი და უკვე 20 წელი სრულდება რაც ისინი ხელისუფლებაში არიან ერთი თუ მეორე და რეალური ძრვები ქვეყნის სასიკეთო და მოსახლეობის სასიკეთო ნამდვილად არ არის კეთილი და პანდემიის ფონზე გავცებული თავისუფლების მოედანი ალბათ არ არსებობს პარტია რომელსაც შეუძლია ყოველ შემთხვევაში არ ჩანს ასეთი რამ იმიტომ რომ ქონიათ მცდელობა აქციის გამართვის თუმცა ხედავთ რომ მხოლოდ ასეულობით ადამიანი თუ იმყოფება ამ აქციაზე საპირისპირო აჩვენა როგორც ყოველთვის პატრიოტთა ალიანსმა თავისუფლების გამზირი იყოს სავსე და მიმდებარე ტერიტორია თქვენ მთავარ გზავნილებზე უკვე ისაუბრეთ გადაცემის მსვლელობისთვის თუმცა კიდევ ერთხელ რა აჩვენა ამ აქციამ რა აჩვენა რაზე მეტყოლებს ის რომ პანდემიის ფონზე თავისუფლების მოედანი ისევ იყოს სავსე ზუსტად აი ეს мотиваცია რაც დღესდღეობით საქართველოში შეინიშნება აი ხალხში რომელსაც რეალური ცვლილებები უნდა ნამდვილად მათ ვერც პანდემიაში აჩერებს ვერ ტყია და ვერც ავტომატი და ვერც ტანკი და ვერაფერი იმიტომ რომ ხალხი არის დარაზმული ერთ დაძახებაზე პატრიოტთა ალიანს შეუულია ქუთაისის დიდი მოედანი გააავსოს აჭარის დიდი მოედანი გააავსოს თბილისის თავისუფლების მოედანი გააავსოს ხოლო აი ეს პარტიები რომლებიც ხო უამრავი წლებია უკვე სიმართლე შევხედოთ პოპულიზმით არიან საკუთარი ქონების და კეთილდღეობის გაუმჯობესებისთვის არიან დაკავებულები რა თქმა უნდა მოსახლეობას გაშიფრული ყავთ ესენი და არც ერთთან აღარ მიდის მათ ზუსტად მაგას ვამბობ რომ მათ აწყობთ ნიჰილიზმი იყოს რომ არაფერი არ შეიცვლება რომ თავიანთი 1-2 ამორჩეველს ალბათ მიიყვანენ და ამეთი შვებას იგრძნობენ ხოლო პატრიოტთა ალიანს რეალურად ხო აქ იმის შანსი რომ დღეს აიღოს ხელისუფლების სადავეები ხელში და მართოს ქვეყანას სწორი მიმართულებით განავითაროს და ეს თავისუფლების მოედანიც იმის მაგალითია რომ ჩვენს გვერდზე არის ხალხი, მოსახლეობა, ენდობა და ხარს უჭერს პატრიოტთა ალიანს და აქედან გამომდინარე გაემზადოს ქართული ოცნებაც, ნაციონალური მოძრაობაც და მათი ანასხლეტებიც რომ
რეალურად პატრიოტთა ალიანსის მოსვლის დღიდანვე დაიწყება სამართლიანობის აღდგენა ზუსტად იმ კანონებით, იმ წესებით, რა წესებით და კანონებით დღეს კანონშია უამრავი კანონები ამოყარეს, რა თქმა უნდა, უცნებამ თუ ნაციონალური მოძრაობა გაუქმეს ეს კანონების სისხლის სამართლის დანაშაულებს, რასაც ჩადიან თვითონ და ჩადიოდნენ, ხო, ის კანონებს აუქმებდნენ ხოლმე. Და ამასთან დაკავშირებით, ერთადერთ ძალას პოლიტიკურ პარტია პატრიოტთა ალიანსი შეუძლია რომ აღადგინოს სამართლიანობა და რეალური დანაშაულები, რომლებიც გაკიდეს მიწები, ჩააბარეს ახალგორი და კოდორი რუსებს და აღიარებინეს სამაჩაბლო და აფხაზეთი, ხო, ეს დანაშაული იყო და ესენი ამბობენ, გვეუნებიან და მოწრავენ, რომ ჩვენ პოლიტიკური ფასი გადავიხადეთ, თუ რომ ტერიტორიებს რომ დაკარგავ, ტერიტორიებს რომ გაყიდი, მიწას რომ გაასხვისებ იმ ქვეყანაზე, რომელსაც ჩვენ ოკუპანტს ეწახი, ხო, თურმე მათ პოლიტიკური პასუხისმგებლობა აიღეს და წააგეს და ხელისუფლება. ის კი არ წააგეს, ისინი დაიჭიროს, სამაგალითოდ უნდა დაისაჯონ, რომ არც ერთ ხელისუფლებას ხელი არ წაცდეს, აი ესეთ უაზრო ბრძანებებზე ხელი რომ მოაწეროს, რა თქმა უნდა. კეთილი და სწორედ ამ მოთხოვნით პროკურატურაში განცხადებაც შეიტანა პარტიის გენერალურმა მდივანმა და ამ შემთხვევაში თუ არის რაიმე სიახლე არაფერი დუმს მე ვიყავი პოლიტიკური პატიმარი ქართულმა ოცნებამაც უამრავმა არასამთავრობო ორგანიზაციამ მაღიარა როგორც პოლიტიკური დევნილი და პატიმარი 2015 წლიდან პროკურატურაშია ჩემი საქმე მე შევიტანე იმიტომ გამომორთლა საქართველოს სასამართლო პროკურატურას კომპენსაციაც გადაახდევინა ჩემს ასიკეთოთ და აქეთან გამომდინარე ანუ როდესაც სახელმწიფო გამართლებს დამნაშავეა პროკურატურა ხო იქ ბატონ სოზარ სუბარი იყო სახალხო დამცველი, როდესაც ადეიშვილს პირდაპირ მიმართა, რომ სისხლის სამართლებრივი დევნა დაიწყოს იმპირების მიმართ, ვინც არჩილ ბენძე უკანონოდ დააპატიმრა, აუკვეთა მას თავისუფლება, ემიგრაციაში ვიყავი, ასე შემდეგ. პირდაპირ ითხოვდა, ხოლო დღეს დუმს პროკურატურა. ზუსტად ის პროკურორები დღეს, ხო, სამართლიანობაზე, ვინც ჩემი პროკურორი იყო, ირაკლი კობიძე იყო, დღეს სამართალზე ლექციებს კითხულობს, სასაცილოა, როდესაც ადამიანის უფლებათა დამრღვევი დღეს ლექციას სამართლიანობაზე ლაპარაკობს და სამართალზე გველაპარაკება. აქედან გამომდინარე, არც ერთი პროკურორი, არც ერთი გამომძიებელი, არც ერთი მოსამართლე არ არის დაკითხული, ეს ჩემი საქმე ხო არ არის, მაგრამ 220 პოლიპატიმარს რო აღიარებს. საქართველოს გადაშენებები რომ არ მოხდას ქართული ოცნების მოსვლის პერიოდში, აი სწორედ ამან განაპირობა ეს სამართლიანობის აი ესეთი უხეში რომ არ აღსდგა სამართლიანობა ასე უხეშად. გვახსოვს ჩვენ რომ ქართული ოცნების მაღალი ჩინოსნები გამოდიოდნენ და რა ვქნათ, ეხლა ყველა მოსამართლე გაუშვათ სახლში და ყველა პროკურორი სახლში გაუშვათ, თო ჩვენ დაგვენხობაო და ანუ მათაც აწყობდათ ალბათ ეს გარიგებაში შემსვლელი პროკურორები და მოსამართლეები, ვინც დანიშნეს უვადოდ დღესდღეობით მოსამართლეები, პროკურორები, რომლებიც დაწინაურდნენ აწყობთ ალბათ, იმიტომ რომ რეალურად დავალები შემსრულებლები არიან და რა დავალებასაც ესენი მიცემენ, ისინიც ასრულებენ. ერთი ადამიანი 220 პოლიტპატიმარი რო გეყოლება, პარლამენტი რო აღიარებს 220 პოლიტპატიმარს. რომელი მოსამართლე, რომელი გამომძიებელი, რომელი პროკურორია დარჩილი მოხსნილი საყიდურ გამოცხადებული და სისხლის სამართლის დევნაში მიცემული? არც ერთი. შეიძლება მკვდარი ადამიანები მდელოდებიან სამართლის. არა მარტო მათი სისხლის სამართლებრივი დევნა არ დაწყებულა, პოლიტიკური შეფასებაც კი არ გააკეთეს მათ, რაც პატრიოტთა ალიანსმა შეიტანა დეკლარაცია, რეზოლუცია, რომ ხელი მოეწერა, ხელიც კი არ მოაწერეს და დღეს არჩევნების წინ როცა მათ ჭირდებათ, ხო, დამნაშავეებიც ყოფილა, თუ დამნაშავეები არიან, რატო არ იჭერენ? რატო სისხლის სამართლები? ანუ ეს პოლიტიკური პიარისთვის ჭირდებათ ყველა არჩევნების წინ, აი სისხლის მსხვილები, აი დამნაშავეები, აი კრიმინალები და ესენი და ისინი. ეს არის მათი დადგმული სცენარი და მე ჩემ მოსახლეობას მინდა უთხრა, რომ აი ამ სცენარს აღარ წამოეგო. იმიტომ რომ ეს პოლიტიკური პიარი გავა ქართული ოცნება პირველზე, მეორე დაწერენ მეორეს ნაციონალურ მოძრაობაზე და იტყვიან, რომ აი მთავარი ხალხის დაკვეთა არის ეს, ხალხის დაკვეთა არის დღეს რეალური ცვლილებები. კეთილი და ძალიან მნიშვნელოვანია ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების ფაქტებს თუ აწყდებით, მაშინ როცა გაქვთ წინა საარჩევნო კამპანია და როცა ხართ ამ კამპანიაში აქტიურად ჩართული. რა თქმა უნდა, ეხლა მოქალაქე რაღაც ეთიკის ნორმებზე მოაწერინეს საჯარო სამსახურში, რომ არც ერთი არ გაექცეთ ოპოზიციასთან, არ წავიდეს ვიღაცა და ტყვილია ეს ეთიკის ნორმები, რა თქმა უნდა, თითოეული მოქალაქის უფლებებს არღვევს, იმიტომ რომ
მე სამსახურში და საჯარო სამსახურში როცა ვარ, რა თქმა უნდა, იქ შეიძლება აგიტაცია, პროპაგანდა არ გავწიო, მაგრამ როდესაც მე უკვე ამ სამუშაო დღეს ვასრულებ და გარეთ გამოდივარ, მე ვარ თავისუფალი ჩემს ქმედებებში. მათ უკვე დაუწერეს და ეუნევია, რომ აი თუ იქ წახვალ პატრიოტების აქციაში, ხო, და თუ იქ მიხვალ სამსახურს და ემშვიდობები, არ შეიძლება უფლება. ეს არის ზეწოლა უკვე ამორჩევაზე, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ როდესაც საჯარო სივრცეში ხარ, როდესაც საჯარო სამსახურში ხარ, არ უნდა იაქტიურო, შეიძლება არ უნდა, თუმცა რა ის დაუშალა იმ ადამიანს თავისუფალი აზრის გამოხატვის, ხო? არავის. Უბრალოდ ესენი აშინებენ ამითი, მე აიძულებენ რომ მიიყვანონ ესენი არჩევნებზე, AMC-ები ზუსტად და სატელეფონო ზარებით ურეკავენ მათ და მიყავთ არჩევნებზე და ასე ხდება ზეწოლა ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებით, დაკავებულია ყველა ხელისუფალი. ყველა ხელისუფალი და მე მინდა ზუსტად მათ მიმართო, ვინც დღეს საჯარო სამსახურშია, რომ როდესაც თქვენ მიხვალთ ბიულეტინის შემოსახაზად, ხო, იქ არავინ არ გიყურებთ. ვერავინ სამსახურიდან თქვენ ვერ გათავისუფლებთ და შემოხაზეთ ნომერი 8 და ხვალიდან იქნებით სრულიად თავისუფლები. არანაირი შეზღუდვა, ხო, ჩვენ მოქალაქეებს არ ნაკონდეთ. მათი აზრის გამოხატვა, ხო, არის თავისუფალი და ეს არის კონსტიტუციით რადგან უნდა უზრუნველყოფილი. ეთილი და ძალიან მნიშვნელოვანი თემაა საარჩევნო ბარათები, მიდის იმ ამომრჩეველთან, რომლებიც არ არიან ადგილზე ჩაწერილები და ცესკოს მონაცემებით ეს ადამიანი ნაწილი საზღვარგარეთაც კი ცხოვრობს, თუმცა რეალურად არ არსებობს ასეთი ფაქტი, ეს ადამიანი ცხოვრობს თბილისში და იქაც მისდის საარჩევნო ბარათი. აი ამ შემთხვევაში რასთან გვაქვს საქმე? ეს არის გაყალბების მცდელობა ხელისუფლების მხრიდან, თუ რა ხარვეზებზია საუბარი და რატომ არ აღმოიფხურა ეს ხარვეზი არც ერთი ხელისუფლების პირობებში? ეს ჩაწერები, მიწერები ჩვენ გვახსოვს, აი პრემიერად რო შემოგთავაზა ეხლა აღმაშენებელი თუ დაღმაშენებელი რო არის, როდესაც იუსტიციის უამრავი მტკიცებულებები იყო, ფოტომასალა იყო, რომ მისი ხელმძღვანელობის დროს იუსტიციის სახლში 10,000-ობით პირადობის გაყალბებული მოწმობა იბეჭდებოდა. სისხლის სამართლის საქმე ვითომ აღძრეს, მაგრამ რეაგირება ნოლია დღესდღეობით. ალბათ რაღაც გარკვეულ გარიგებაში არიან დღეს ხელისუფლებასთან და ხედავთ ჩვენ, რომ გადაჭედილია მთელი საქართველო ვაშაძის რეკლამებით. საიდანაა ამდენი ფული, რამტო არავინ არ სვავს კითხავს, ხო? იმიტომ რომ რაღაც გარკვეულ წილის გარიგება ხდება. აი სიები კიდე ხო ყმადახებული. უამრავი არჩევნ გასაგებია ნაციონალური მოძრაობის დროს რაც იყო, ხო, 2012 წლიდან. ჩვენ ხო უამრავი ადგილობრივი თვითმმართველობის, პარლამენტის, პრეზიდენტის არჩევნები ჩავატარეთ და ამ ხელისუფლების ხელში იყო, რა თქმა უნდა, AMC-ების გაცხრივა და გაწმენდა, ხო? დღეს რას უყურებთ? რა სიების იყო 2012 წლამდე და 2012 წელში იგივე სიებით ხელმძღვანელებს უბნები. ანუ იგივე სამუშაოებს ვითომ ასრულებენ, მერე ვიღაცას რაღაცა გამორჩევა, ვიღაცას რაღაცას შეიტანენ, დამატებული ქუჩები, საცხოვრებელი ადგილები, მიხვალ გადაამოწმებ და ცარიელი ადგილია და მინდორია უბრალოდ. ეს რა თქმა უნდა ხელისუფლების მანიპულაცია და ზუსტად ამას ველოდნენ ჩვენ კომისიის წევრებს და წარმომადგენლებს, რომ იყვნენ მაქსიმალურად ყურადღებით უბნებზე, რომ არ შემოვიდნენ გაორებული პირადობის მოწმობებით სხვადასხვა ადამიანები, იმიტომ რომ პირადობაში რაც არის ფიზიკურადაც, ვიზუალურადაც ის უნდა იყოს და სიაშიც ის უნდა იყოს, ანუ ეს ვიზუალური მხარე მაქსიმალური ყურადღება და კიდევ აქვს ერთი საშუალება, რომ აი ეს ბიულეტინები, როდესაც დალაგდება სხვისი ბიულეტინი, თავისთან მითვისება და მიტაცება, ეს კარგად აითვისა წინამა და დღევანდელმა ხელისუფლებამ და უამრავი გაყალბებული არჩევნების მომსწრეებს ვართ დღესდღეობით ჩვენ. კეთილი და ბატონო არჩილ, თქვენ გაქვთ საშუალება მიმართოთ თქვენს ამომრჩეველს და მიაწოდოთ ინფორმაცია კიდევ ერთხელ თქვენს დღევანდელ შეხვედრასთან დაკავშირებით და თქვენს გეგმებთან დაკავშირებით. დღეს 5-ის ნახევარზე ლონდონის ბაღში ვიკრიბებით ჩუღურეთის რაიონის მოსახლეობა, ადგილობრივი მკვიდრი მოსახლეობა, ეს სვანეთის უბანი და ვორონცოვის ტერიტორიაზეა ლონდონის ბაღი მოგახსენებათ. ჩვენი დიდუბის შტაბი, დიდუბის ჩუღურეთის შტაბი გახლავთ წერეთლის 55-ში და აი გულანთებულ ადამიანებს მინდა უთხრა, რომ მობრძანდით ერთად ვიბრძოლოთ ქვეყნის გადასარჩენად, რათა მოვიდეს ნამდვილი ხელისუფალი, ის ხელისუფალი საქართველოში, რომელსაც 30 წელია იმსახურებს ჩვენი ერი. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა თქვენ.